Dubai უკვე არის მსოფლიოში ყველაზე მაღალი ცათამბჯენის ბურჯ ხალიფა სამშობლო, რომლის სიმაღლე 828 მეტრია. Თუმცა ამჯერად არქიტექტორები მუშაობენ პროექტზე, რომელიც სიმაღლით ბურჯ ხალიფასაც გადააჭარბებს და მსოფლიოს ახალი უმაღლესი ცათამბჯენი გახდება. Developerები ისეთი მასშტაბების სახლის აშენებას გეგმავენ, რომლებშიც 400,000-ზე მეტი ადამიანის განსახლებას შეძლებენ. Ააშენე და ისინი მოვლენ, ასეთია დუბაის ოფიციალური პირების პოზიცია. Ახალი ცათამბჯენის მშენებლობა ამბიციური პროექტია. Ეს იქნება შენობა ქალაქი, რომელმაც 470,000 ადამიანი უნდა დაიტიოს. Დეველოპერულმა კომპანია Eimar-მა ცათამბჯენის მშენებლობა უკვე დაიწყო. Აღნიშნული პროექტი დუბაის კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის ტურისტებისთვის. მსოფლიოს კი მის ძალასა და თავდაჯერებულობას აჩვენებს. Თუმცა იმ პირობებში, როდესაც დუბაიში უძრავი ქონების ფასი პერმანენტულად იკლებს, ცნობილი არ არის, იქნება თუ არა ქრი ჰერბაურის მშენებლობა კომერციულად მომგებიანი პროექტი.